Partidul გაუქმება მოახლოვდა და ნათელაშვილმა სამსახურში მისვლა გადაწყვიტა. Ლეიბორისტი ამ დრომდე უმნიშვნელო მანდატს თაროდან იღებს და პარლამენტში შესასვლელად ემზადება. Ძალიან დაიგვიანა, მაგრამ როგორც ჩანს, დაფინანსების დაკარგვის საფრთხემ გააქტიურა. Პარტიის პოლიტიკურმა კომიტეტმა მიიღო გადაწყვეტილება ლეიბორისტული პარტიის პარლამენტში შესვლაზე. 14 თვიანი ფიქრის შემდეგ ერთი მანდატით მთავარი ლეიბორისტი საკანონმდებლო ორგანოსკენ მიმავალ გზას დაადგა. ნათელაშვილს ახლა სამუშაოდ იმ პარლამენტში მიეჩქარება, რომელსაც ერთდროს მონების და გაყიდულების პარლამენტს უწოდებდა. ზადვარც შევეჭიდოთ აი იმ ფრონტს. Საპარლამენტო საქმიანობაში მონაწილეობის მიღება კარგია, თუმცა ლეიბორისტების თავკაც ფაქტია დააგვიანდა და კონსტიტუციაც დაავიწყდა, რადგან პლენარულ სესიამდე სულ რაღაც 5 დღე დარჩა და სწორედ სამშაბათს უნდა გადაწყდეს ნათელაშვილის მისი მანდატის და შესაბამისად პარტიული დაფინანსების ბედი. დედამიწაზე არსებული პოლიტიკური და სამართლებრივი გამოცდილებითა და პრაქტიკით პოლიტიკური ბოიკოტი არ შეიძლება მიჩნეული იყოს არასაპატიო რამის გაცდენად. Კოლეგები ოპოზიციიდან საკანონმდებლო ორგანოში პირველ ლეიბორისტს მოუთმენლად ელოდებიან, საქმიანი თანამშრომლობისთვის ნაკლებად, უფრო გასართობად. Იმ შემთხვევაში თუ ბატონ შალვა ნათელაშვილს მანდატ ჩაუხსნიდნენ, გუგავა მოვიდეს პარლამენტში. Კეთილი უნდა ენება და დროულად უნდა შემოგზანებულიყო ამ პარლამენტში და გუშნარ უნდა გახსენებოდა. Ქვეყნის პირველმა კანონმდებელმა ლეიბორისტების ლიდერს შეუთვალა, რომ შატალოზე ყოფნა და სამსახურის ამდენი ხნით გაცდენა არ შეიძლება. ნათელაშვილს ისიც შეახსენეს, რომ კანონს მისნება სურვილებს ვერ მოარგებენ. Ის გახლავთ საქართველოს პარლამენტის წევრი 20 წლის 11 დეკემბრიდან, როდესაც მოხდა ახლა 19 წლის პარლამენტის უფლებამოსილების ცნობა, ასე რომ ის ის კი არ შემოდის, უბრალოდ ეს მთლიანი ეს პერიოდი აცდენდა სამსახურს. Იკრიბება საპარლამენტო უმრავლესობა, ჩვენ გვაქვს ხოლმე მსჯელობა მსგავს საკითხებთან დაკავშირებით და ესეც გადაწყდება იმ სხდომის წინა დღეს, როდესაც უფლებამოსილების შეწყვეტაზე უნდა ვიმსჯელოს. შეშვეს ამ სისულელებს, მობრძანდეს და ეს დღეები ხვალ ზეგ ორ შაბათს, მაქსიმუმ სამ შაბათს, რაც ჩაინიშნება ახალის, მას აქვს შესაძლებლობა, რომ დატკბეს ვაქცინობით. მმართველმა პარტიამ დღეს გზავნილი არასამთავრობო ორგანიზაციებისგანაც მიიღო. ისინი ფიქრობენ, რომ დეპუტატებისთვის მანდატების გაუქმება პარლამენტის დასუსტებისგან გადადგმული ნაბიჯია. Მოუწოდებთ საქართველოს პარლამენტს, მხარი არ დაუჭიროს ვადამდე უფლებამოსილების შეწყვეტას და საკითხი გადაწყვიტოს ქვეყნის ინტერესებიდან და პოლიტიკური მიზანშეწონილობიდან გამომდინარე. Საინტერესოა ისიც, რომ ეს ის არასამთავრობო ორგანიზაციებია, რომლებიც თავის დროზე ქართულ ოცნებას ამავე დეპუტატებისთვის დაფინანსების შენარჩუნებასაც სთხოვდნენ. Სამწუხაროდ არასამთავრობო სექტორის კონკრეტულმა წარმომადგენლებმა კვლავ რაღაც გაუგებარი და არათანმიმდევრული ერთმანეთის გამომრიცხავი განცხადებები გააკეთეს, აპელირებენ ემოციებზე და პოლიტიკურ მიზანშეწონილობაზე და არსაუბრობენ კანონზე, კონსტიტუციაზე და წესრიგზე. 14 თვიანი თვითნებური საპარლამენტო არდადეგების შემდეგ შალვა ნათელაშვილის მეათე მოწვევის პარლამენტში ყოფნა არ ყოფნის საკითხი შემდეგ კვირას გადაწყდება. Და საინტერესოა, რა ადგილი აქვს საკანონმდებლო საქმიანობას ნათელაშვილის პოლიტკარიერაში, ამას უკვე სიუჟეტის ავტორი მაკა აბულაძე გვეტყვის. Ლევან, ჩავა ნათელაშვილი პარლამენტის წევრი სულ არის, მაგრამ პარლამენტში არასდროს. ბოლოს ის საკანონმდებლო საქმიანობით დაკავებული გასულ საუკუნეში 1999 წელს მეოთხე მოწვევის პარლამენტში ნახეს. Მიუხედავად ამისა, პირველი ლეიბორისტი ყოველთვის ახერხებს, რომ მიიღოს საპარლამენტო მანდატი, საბიუჯეტო დაფინანსება, სადეპუტატო პრივილეგიები, თუმცა ამ მრჩევლებისთვის არაფერი გააკეთოს. Სწორედ ამ არაფრის კეთებისთვის ნათელაშვილს უთხრეს, რომ ასე ვეღარ გააგრძელებს და მანდატთან ერთად სხვა სიკეთებსაც დაკარგავს. ამიტომ ახლა ლეიბორისტების თავკაცი ცდილობს კანონმდებლები დაარწმუნოს, რომ შეიცვალა და შატალოდან სამსახურში დასაბრუნებლად მზად არის. ეს ალბათ რთული იქნება, თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ ქვეყნის მთავარი კანონის მიხედვით დეპუტატი, რომელიც 4 თვის განმავლობაში პლენარულ სხდომებს აცნეს, პარლამენტს უფლებამოსილება აქვს მას საპარლამენტო მანდატი გაუქმოს. ასე რომ ახლა ნათელაშვილის ბედი ქართული ოცნების ხელშია. Მადლობა მაკა, ეს მაკა აბულაძე იყო. Ახლა კი სააკაშვილი ალასანი.